წმინდა ნინო ქრისტიანობის მქადაგებელი და გამავრცელებელია საქართველოში. მის ხსენების დღე წელიწადში ორჯერ აღინიშნება: 1 ივნისი და 27 იანვარი. იგი წარმოშობით კაბადოკიელი იყო, წმინდა გიორგის ნათესავი. ნინომ გაიგო ქრისტიანელი მიწიერი წამების ამბავი და ისიც, რომ თურმე უფლის ყვართი წილის ხელთ შეხვედრია მცხეთელ ებრაელს ელიოს, რომელსაც იგი დისა და დედის თხოვნით ღვთისმშობლის წელხვედრ საქართველოში წაუსვენებიათ. ნინო ოცნებობდა ივერიაში ჩამოსვლაზე, რათა ქრისტე სპერანკის მოხვევის ღირსი გამხდარიყო. ღმერთმა ისმინა მხურვალელოცვა, მას წმინდა მარიამი გამოეცხადა წილში და უბრძანა: წადი ჩემს წილხვედრ საქართველოში და იქადაგე სახარება. ღვთისმშობელმა იქვე მდგრადი ვაზისაგან გააკეთა ჯვარი, რომელიც ნინომ საკუთარი წნავის შეკრა. მან მიაღწია მცხეთას და იწყო ქადაგება. სამკურნალო ხელოვნებით მოსახლეობის ყურადღება დაიმსახურა. მცხეთაში მისვლიდან მეექვსე წელს წმინდა ნინომ გააქრისტიანა ქართლის დედოფალი ნანა, ხოლო შემდეგ მეფე მირიანი და სამეფო ოჯახი. მისი წყალობით მცხეთაში ქრისტიანობის მრავალი მიმდევარი გაჩნდა. წმინდა ნინო თიანეთში ასვლა და ბევრი ქართველი გაუქრისტიანებია. უკან დაბრუნებისას ავად გამხდარა და სოფელ ბოდბეში 328 წელს გარდაიცვალა.